ძალიან მეგობრებო, მომისმინეთ ეხლა, სულ ყველა სმენა იყოს და გაგონება. მე რომ დაბადების დღე გავიგე, 10 წლისა ვიყავი და ეხლა ერთი წლის რო ხტებიან ბავშვები უკვე დაბადების დღე იციან რა. მე ვიყავი 10 წლისა. და ეხლა აი ზუსტად ერთი სიმღერა უნდა შემოგთავაზოთ ჩემ დაბადების დღეზე. ჩემს დაბადებას შუშხუნები არ მოჰყოლია და ცხენები საუწყებლოდ არ გაახელეს. 10 მარტის ღამე ეყრებოდა მწვერვალს თოვლიანს, დროლოსნის გზაზე დედა უხმოდ იფშვნეტ დახელეს. 10 მარტის ღამე ეყრებოდა მწვერვალს თოვლიანს, ბროლოსნის გზაზე დედა უხმოდ იფშვნეტ დახელებს. მუცელი რო ტკიოდა, აბა რას იზახა. გაჩნდა ქალი და რაზე იმი უნდოდა მაგას. გამოჰყოლოდა მაცნეს გარეთ კილო ბოდიშის. ამბობენ თურმე ჩორჩანაში წასულმა მამამ თოფიდან სცალა წიფლანებში ბიჭის ლოდინში. ამბობენ თურმე ჩორჩანაში წასულმა მამამ თოფიდან სცალა წიფლანებში ბიჭის ლოდინში. ბროლოსნის სახტარს შემავედრა მხოლოდ ბერდედამ, ბაბომ ნაწყენმა დაჰფარაო გულში ნადები. ქვეყნად ჩემს მოსვლას ერქვა მაინც ხომ დაბადება, რა მიჭირს თუ კი ლექსშიც ასე დავიბადები. ქვეყნად ჩემს მოსვლას ერქვა მაინც ხომ დაბადება, რა მიჭირს თუ კი ლექსშიც ასე დავიბადები.